Salmobi, ჩვენს პირველ სტუმარს, ქრონიკის პირდაპირ ეთერში გვერდდება პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე მიხეილ სარჯველაძე. Მოგესალმებით, ბატონო მიხეილ. Მოგესალმებით, მეტი. ეუთოო დირის წარმომადგენლები იმყოფებიან საქართველოში. Ამ თემით მინდა დავიწყოთ საუბარი. ისინი უკვე შეხვდნენ ოპოზიციის ერთ ნაწილს, ასევე შეხვდნენ თქვენს კოლეგებს ქართული ოცნებიდან. Რამდენად მნიშვნელოვანია ეს ვიზიტი და მათი შეფასებები ახლა, როცა საარჩევნო კოდექსში ცვლილებები პირველი მოსმენით მიღებულია და შეფასებებისთვის უკვე მიმართა კიდეც პარლამენტმა, როგორც ეუთოო დირს, ასევე ვენეციის კომისიას. Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, იმიტომ რომ ერთ-ერთია 12 პუნქტს შორის. Საზოგადოდ მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, თანამშრომლობა ისეთ მნიშვნელოვან დაწესებულებასთან, როგორც ეუთოო დირია. Ეს მართლაც დიდი ხნის და ძალიან მჭიდრო პარტნიორია საქართველოსთვის, იმიტომ რომ არაერთი რეფორმის ფარგლებში ჰქონდა ჩვენ თანამშრომლობის შესაძლებლობა და ბევრი წარმატება, რა თქმა უნდა, სწორედ ამ თანამშრომლობის შედეგად არის მოტანილი ქვეყანაში. Ამიტომ საზოგადოდ განსაკუთრებულად ვაფასებთ, რა თქმა უნდა, ამ ურთიერთობას, ამ თანამშრომლობას და შესაბამისად ეს ჩვენთვის განსაკუთრებულად ღირებულია. Ამიტომ ბუნებრივია, რომ ჩვენ გვესმის, მათ შორის ასეთი ტიპის ფორმატებში თანამშრომლობისა და მუშაობის მნიშვნელობაც, როდესაც უშუალო კომუნიკაციის გზით გვაქვს იმ საჭიროებებზე, იმ სამომავლო რეფორმებზე საუბრის შესაძლებლობა, უშუალოდ საუბრის შესაძლებლობა, რომელიც დაგეგმილია საქართველოში და რომელიც რეალურად შეგვაძლებინებს წარკვეული წარმატების მიღწევას იმ რეფორმების მიმართულებით, რომელიც მათ შორის 12 პუნქტს უკავშირდება. რა თქმა უნდა, ამ თვალსაზრისით გამონაკლისი არ არის არც ერთი ის რეფორმა, რომელიც მეტნაკლებად უკავშირდება და განსაკუთრებულად ეს ეხება, რა თქმა უნდა, საარჩევნო კანონმდებლობის რეფორმას. მათი ჩართულობა გვაძლევს იმის იმედს, რომ შესაძლოა ამ ერთ კონკრეტულ საკითხზე მაინც შეჯერდეს და დაუახლოვდეს ერთმანეთს მართველი გუნდის და ოპოზიციის პოზიციები. იმიტომ რომ საარჩევნო რეფორმაც არის ის საკითხი, რამაც ვერ მოიპოვა სრული მხარდაჭერა. Გულწრფელად რომ გითხრათ, ეს დამოკიდებული სულაც არ არის იმაზე, რა შინაარსი აქვს რეფორმას ან როგორია კონკრეტულად დისკუსიის თემა, საგანი ან მასთან დაკავშირებით მიღწეული შეთანხმება იქნება თუ თუნდაც შეუთანხმებელი საკითხები. სამწუხაროდ ოპოზიციის გარკვეული ნაწილი დღემდე ინარჩუნებს სრულად, აი აბსოლუტურად დესტრუქციულ დამოკიდებულებას, რაშიც იგულისხმება არა ის, რომ ამ შემთხვევაში ისინი კატეგორიულები არიან რომელიმე კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით და სხვა, არამედ არის ოპოზიციის ერთი ნაწილი, რომელსაც მიზნად აქვს დასახული, რომ ხელი შეუშალოს 12 პუნქტის განხორციელებას, სადაც კი შესაძლებლობას ნახულობენ, რომ ამას ხელი შეუშალონ, ამ შესაძლებლობას ისინი ხელიდან არ უშვებენ. ეს სამწუხარო რეალობაა, მაგრამ ეს არის ფაქტი. ფაქტზე იმიტომ საუბრობ, იმიტომ რომ გაიხსენეთ მაგალითად აბსოლუტურად საკითხი, რომელიც სრულიად უმტკივნეულოდ გადაჭრადი აღმოჩნდა მათი არ მონაწილეობის ფონზე. მაგალითად ეს იყო მე-11 პუნქტი, რომელიც გულისხმობდა სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს იურისპრუდენციის იმპლემენტაციის ხელშეწყობას საქართველოს სასამართლოების პრაქტიკაში. და ნახეთ რა მოხდა, სამი მოსმენა ისე გაიარა ამ კანონმა. Არც ერთი მოსაზრება, ჯერ ერთი, რომელიც კი ითქვა, არ ყოფილა ისეთი, რომელიც არ ინტეგრირდა ამ საკანონმდებლო პაკეტში, არავითარი განსხვავებული, ანუ ვერ შეთანხმებული საკითხი არ არსებობდა და მიუხედავად ამისა, მაგალითად ერთ-ერთმა პოლიტიკურმა ჯგუფმა, სწორედ ამ დესტრუქციულმა პოლიტიკურმა ჯგუფმა, საერთოდ არც ერთხელ ხმა არ მისცა. ერთი გამონაკლისი იყო, რომ ერთ-ერთმა დეპუტატმა ხმა მისცა პირველი მოსმენის დროს და ისიც განმარტა, რომ საერთოდ წარმოდგენა არ მქონდა რა იხილებოდაო, დაახლოებით ასე იყო მისი შეფასება. Ახლა ასეთ ფონზე ძალიან ძნელია საუბარი იმაზე, რომ განწყობილია ეს ხალხი თითქოს მოლაპარაკებისთვის, რაღაცა შედეგის მიღწევისთვის. განწყობილები არიან საუბედუროდ იქითკენ, რომ ხელი შეუშალონ. მაგალითად საკონსტიტუციო ცვლილებებს და გენერალური პროკურორის არჩევისას. აქ როგორი ამბავია, იცით, უბრალოდ საკითხი ისე წარიმართა, რომ უბრალოდ იძულებულები გახდნენ, უბრალოდ ხო მარტივი საკითხი, სადაც არის მარტივი იმ თვალსაზრისით, რომ კი ან არაპასუხი მოითხოვება, ასე ვთქვათ. აქ რასაკვირველია, ვერ გაექცევიან ამას და ბუნებრივია ხელშეუშლიან მათ შორის იმ რეალობის ჩვენებას, რომ ისინი რეალურად დესტრუქციულად არიან განწყობილი. ამიტომ, როდესაც მაგალითად პროკურორის საკითხი იყო, იქ ჩვენ თვითონაც ვთქვით, რომ რეალურად ამას ვაკეთებთ არა იმიტომ, რომ ეს კარგი წესია, არამედ ვაკეთებთ იმიტომ, რომ 12 პუნქტში ეს მოითხოვებოდა და მოითხოვებოდა იმიტომ, რომ ოპოზიციამ ამაზე პრაქტიკულად იძალავა, რომ გინდა თუ არა ეს რამენაერად მოხვედრილიყო 12 პუნქტს შორის. 12 პუნქტში არა,
უპრომეთად მანამდე შარლ მიშელის დოკუმენტში ეს იყო მათი მხრიდან კატეგორიული მოთხოვნა. Და როდესაც ეს მოთხოვნა დადგა, ახლა როგორ უნდა ეთქვათ, რომ არა ამას მხარს არ უჭერდო, იქ ხარიყო რაღაცა სირთულე ან გადასალახი საკითხი, რთული საკითხი. Მათი ინიციატივა იყო ამაზე დათანხმდა ხელისუფლება. Ამის შემდეგ ხო ვერ იტყოდნენ, რომ არა ამასაც მხარს არ უჭერდით. Ეს არ გამოვიდოდა უბრალოდ. Ამიტომ ისინი ცდილობენ, აი მე რატომ თქვი ცოტა ხნის წინ, რომ ისინი ცდილობენ იპოვონ საკითხები, რითაც შეიძლება ხელისუფლებასთან ოპონირება შევიდნენ და ხელი შეუშალონ კონსენსუსურ არიანობას ამ შემთხვევაში ცალკეული გადაწყვეტილებების. ეხა იპოვეს მაგალითად საარჩევნო კოდექსში თვითონაც იციან, რომ მაგალითად 100%-ის ერთბაშად დაფარვა ელექტრონული ტექნოლოგიების შემოტანისა ვერ მოხერხდება. Თქვით ყველაზე მაღალი, აი ძალიან ამბიციური თამასა დაიდო, როდესაც ითქვა 70%-ზე, მაგრამ უნდა აკრიტიკონ და თქვან, რომ არა 75 ჯობდა. Ai să-i mati bune, dar să-mi tocară de să-i nici ce. Ei, te-ai tocat pe ele, zis Adavos, a cât chiar aris de oligarhizație, romlis, cu a ganhil, aris, dacă gmile, plenarus, domaze. Am să cât chiar m-am zis de bulvari, iar să arit, on ne-am să-i certe opozițiuri partii, arti, sine, mint consultație, și arian certulebi. Mizani am canonis mire bisas, aris, mholodis, rom, erti concret, uli, sa cât chiar hormeti punctidan, șesrule bulad moiniș. Nu, stum tavarie, șesrule buli, sa cât chiar meditiți roz. În citrat, ჩვენი დამოკიდებულება, ჯერ იმ თავით უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ განწყობილები ვართ, რომ ორივე გამოძრავებს, ამ შემთხვევაში, როგორც რეალური რეფორმების განხორციელება, მაგალითად ანტიკორუფციული მიმართულებიდან, გენდერული თანასწორობის მიმართულებით, თუ გვექნება ძალისხმევის კონსოლიდაციის შესაძლებლობა, ამას არაფერი სჯობს. Ეს კარგია რეალურად და თავისთავადი ღირებულება და მნიშვნელობა აქვს. Ან სტრასბურგის პაკეტი რო ახსენე, რასაკვირველია მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს სასამართლოები რაც უფრო აქტიურად, რელევანტურად და კარგად გამოიყენებენ სტრასბურგის იურისპრუდენციას, რა თქმა უნდა ეს თავისთავადი ღირებულების მქონია, სულ რო საკითხს არ შევეხოთ 12 პუნქტთან დაკავშირებით. Მაგრამ არის საკითხები, რომელიც იგივე ხასიათით არ გვესახება, ასე ვთქვათ. Მაგალითად პროკურორის არჩევის წესი. Პროკურორის არჩევის წესი მე არ მგონია, რომ ქვეყნის პროგრესს რამენაერად განაპირობებდეს, თუ ეს საკითხი არ მოხდებოდა 12 პუნქტ შორის. Მაგრამ იმის გათვალისწინებით, რომ დღეს რაკი კოლიზიაში ექცევა ამ შემთხვევაში ჩვენი ხედვით ეს ორი საკითხი, დღეს პრიორიტეტულია, გაცილებით პრიორიტეტულია ამ შემთხვევაში ის, რომ პროკურორის არჩევის წესი მოხდეს სწორედ ახალი წესით, იმიტომ რომ ზიანი ამისგან მიღებულია, მანკიერი წესიდან მიღებული ზიანი არ არის ისეთი მასშტაბის, რომელსაც შეუძლია რაღაცა ძალიან დიდი ეფექტი იქონიოს ნეგატიური. Აქედან გამომდინარე, ჩვენთვის ამ პრიორიტეტმა ბუნებრივია რომ გადაწონა. Მაგრამ რაც შეეხება მაგალითად მარცაჯულების რეფორმაზე, როდესაც არის საუბარი ან დეოლიგარქიზაციის შემთხვევაში, დეოლიგარქიზაციასთან დაკავშირებით უნდა ვთქვათ რა. Დეოლიგარქიზაციაზე ისინი ეცადნენ, წარმოედგინათ ვითარება ისე, რომ თითქოს საქართველოში არის რაღაცა კონკრეტული პრობლემა, ასე ვთქვათ, ოლიგარქიასთან დაკავშირებული. Ამასთან დაკავშირებით გახსოვთ, ვიდრე საერთო 12 პუნქტი გაჩნდებოდა, მანამდე ითქვა ჩვენი მხრიდან, რომ დეოლიგარქიზაციაზე, როდესაც საუბარი ახსნა გაკეთდა ამაზე და ითქვა ასევე გაფრთხილდა ოპოზიციაც, მათ შორის იმასთან დაკავშირებით, რომ რეალურად ამ კანონპროექტების ან ზოგადად ამ თემაზე საუბრის ინიცირების დროს რეალურად შეიძლება მათი ინტერესი, არც თუ კეთილსინდისიერი ინტერესი, რეალურად უფრო დარტყმის ქვეშ აღმოჩენილიყო. Მაშინ არის მინეს ეს ყველაფერი და მერე მიიღეს რეალურად ეს რეზულტატი, რომ დეოლიგარქიზაციაზე მუშაობა დაიწყო, სადღაც რაღაცა წერტილიდან მუშაობა უნდა დაწყებულიყო, ხომ მე თანხმებით, იმისთვის, რომ მათ შორის 12 პუნქტი შესრულებულიყო. Მაგრამ საით მიდის ეს პროცესი? Თუ დეოლიგარქიზაციას პროცესებში ჩართული, ამ პროცესებს მიღმა დარჩენილი, მაგრამ პოლიტიკურ ცხოვრებაში აქტიურად მონაწილე ყველა პოლიტიკური ძალა, საკუთარი პოლიტიკური რაკურსით ხედავს, თუ შეიძლება ასე ითქვას, როგორ შეიძლება ეს პროცესი მივიდეს რაღაც კონკრეტულ წერტილამდე? Რაღაცა ეტაპამდე, რასაკვირველია, ჩვენ დაგვჭირდება მეტნაკლებად ობიექტური და გაზომვადი კრიტერიუმი, რომლითაც ჩვენ გვეცოდინება, რომ ეს ვალდებულება შესრულდა და დაიხურა ეს თემა. ამ შემთხვევაში ჩვენ, რა თქმა უნდა, შედეგზე ორიენტირებულები ვართ და ვცდილობთ, რომ ეს პუნქტი შევასრულოთ ისე, როგორც მოელის ამას ჩვენგან ევროკავშირი. მარტივად რომ ვთქვათ, ევროკავშირმა სამ ქვეყანას დაუწესა დაახლოებით ერთი და იგივე პირობა დეოლიგარქიზაციის მიმართულებით: მოლდოვას, უკრაინას, საქართველოს. სამივესთან არის ეს ნათქვამი. უბრალოდ ერთი განსხვავებაა, რომ უკრაინის შემთხვევაში თქვეს, რომ კანონი, რომელიც უკრაინას მიღებული აქვს, აი ამის იმპლემენტაციაზე განაგრძეთ მუშაობაო.
Moldovistuis da Sakartvelos aseti ram ar utkonti, imito rom aseti kanoni chven miqebuli ar khonda da arts inicirebas ar gegmavda amisas khelisupleba. Opozitsia sheetsada am shemtkhovashi rom am temis ese vtkvat promoutireba moeghtina da ezrat da realurat miviget rezultati, rodesats gvaqs rekomendatsia shesasrulebeli, ro qirdeba ragatsa sakanomdeblo iniciativa, romelits daaregulirebs deoligarkhizatsiis mimartulebas. Raki Ukrainastan mimartebashi Eurokomisiisgan aris shefaseba gaketebuli aseti rom miqebuli კანონის იმპლემენტაციას ხელი შეუწყვეტო, აქედან გამომდინარე ბუნებრივია ჩვენ ლოგიკურად დავინტერესდით რა საკანონმდებლო აქტია ეს, რომელიც აქვს უკრაინას და რომელიც იმპლემენტაციისკენ მოუწოდებს რეკომენდაცია უკრაინას. შესაბამისად, როდესაც ნახეთ ეს საკანონმდებლო აქტი, თარგმნეთ და ამაზე დაიწყეთ მუშაობა. მიუსადაგეთ ეს ადგილობრივ პირობებსა და ნუ ბუნებრივია ხა ეს აბსოლუტურად მექანიკურად გადმოთარგმნილი ვერ იქნებოდა და შესაბამისად ამ მისადაგების შემდეგ ეს დაინიცირდა. ახლა როდესაც განხილვების დროს გვესმის კრიტიკული მოსაზრებები, კრიტიკას ერთადერთი რამე განაპირობებს, რომ მათი მიზანი, ოპოზიციის მიზანი კრიტიკის დროს ის კი არ არის, რომ რაღაცა წუხილები აქვთ სამართლებრივი არგუმენტების ნაკლებობა და ასე შემდეგ. Არა, შედეგის თვალსაზრისით ზომავენ და ხვდებიან, რომ რეალურად შეიძლება აღმოჩნდეს ამ კანონის ან ნებისმიერი სხვა კანონის დეოლიგარქიზაციასთან მიმართებაში. Რომ ამით წნეხის ქვეშ აღმოჩნდება არა ბიძინა ივანიშვილი, არამედ მაგალითად კეზერაშვილი. Ამის ამას უფრთხიან. Ამიტომაც არის, როდესაც ვეკითხებით, რომ მაგალითად კანონპროექტი რომ არ მოგწონთ, რა კონკრეტული დებულება არ მოგწონს, ვერ იძახიან ამას. ვერ გეთხვიან, რომ მაგალითად რომელიმე კონკრეტული პუნქტია, რომელსაც ასე კი არა, ასე დაარეგულირებდნენ. Არა აქვთ ასეთი პუნქტი. Მათი ერთადერთი მიზანი არის ამას ვერ იტყვიან უბრალოდ ღიად, რომ შიგნით ეკუთვნის თუ არ ეკუთვნის, ამის მიუხედავად რაღაცნაირად მოხდეს ბიძინა ივანიშვილის სახელი და გვარი და ეს ხო გამორიცხულია, ეს ხო თვითონაც იციან. Ამიტომ ვერც კი ხვდებიან ლოგიკურად რა შეიძლება იყოს ისეთი რამ, რაზედაც შეიძლება კრიტიკული მოსაზრება თქვან, რომ მაგალითად თქვენს კანონში შემოთავაზებული რომელიმე კონკრეტული პუნქტი უნდა ეწეროს არა 100, არამედ სხვანაირად 5 კი არ უნდა ეწეროს, უნდა ეწეროს 10 ან 10. ბატონო, როდესაც ეს ყველა სადავო საკითხი იყრის თავს, მივდივართ დეპოლარიზაციის დილემამდე და ეს არის ერთ-ერთი პირველი მოთხოვნა ამ ევროპული საშინაო დავალების. Როცა საყოველ საკითხებზე პოზიციების დაახლოება ასე რთულდება, როგორ შეიძლება შეფასდეს ბრიუსელში, როდესაც დადგება ამის დრო, ამ რეკომენდაციების და ამ ჩამოთვლილ პუნქტების შეფასების საკითხი. ოპოზიციის ის ნაწილი, რომელსაც ჰქონდა გარკვეული შეხვედრები ბრიუსელში, ამტკიცებს, რომ საქართველო მათ ეს ამბავი ჩამოიტანეს ბრიუსელი და საქართველო ამ სტატუსს ვერ მიიღებს. Mă mgonia, რომ ამ შემთხვევაში ბოლო სტატუსის მიღება არ მიღების პერსპექტივების შეფასებაზე, როდესაც ბატონი ვაშაძე ლაპარაკობს, ეს გაიხსენეთ, რომ აი რაც თქვი მაგალითად მე-11 პუნქტის არ მხარდაჭერასთან დაკავშირებით, მაბადეთ ესე რომ გამოთქვი ეს სიტყვა, სამწუხაროდ ეს სწორედ ვაშაძის პარტია, რომელმაც მხარი არ დაუჭირა რეალურად იმ სრულებებს, რომელთან დაკავშირებითაც საკამათოს არაფერი არ აქვთ, არავითარი არგუმენტი არ აქვთ, უბრალოდ საწინააღმდეგოდ. Აქ იმაზე კი არ არის ლაპარაკი, რომ არ მოვიდნენ, არ იმუშავეს, იდეა არ მოუტანიათ და ასე შემდეგ. არამედ უბრალოდ მიხვდნენ, რომ სრულად სამოქალაქო სექტორის ჩართულობით, აკადემიური წრეების ჩართულობით, საერთაშორისო ორგანიზაციების ჩართულობით მომზადდა პაკეტი, ყველა იდეას თავი მოეყარა, რაც კი არსებობდა და ასეთ პაკეტსაც კი მხარი არ დაუჭირეს. ეს ნიშნავს იმას, რომ ეს ის პარტიაა, რომელსაც სურვილი აქვს რაღაცნაირად 12 პუნქტის მიმართულება დააზიანოს და ესეც გასაგებია. გასაგებია იმიტომ, რომ მათი ვიწრო პარტიული გადმოსახედიდან გამომდინარე, ისინი ხვდებიან, რომ რეალურად დგანან იმ რისკის წინაშე, როდესაც ხელისუფლებას სასაყვედურო არაფერი ექნება, მათ შორის ჩვენი მოსახლეობის, ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების თვალში 12 პუნქტის ამ პირობების შესრულებასთან დაკავშირებით. და რა უნდა ქნან, მე უნდა შეეგუონ იმას, რომ ხელისუფლება სწორი მიმართულებით უძღვება ქვეყანას, ეს არაცხობთ და აქედან გამომდინარე ამას ყველანაირად ხელს უშლიან. აი ამაშია პრობლემა. ამიტომ სამწუხაროდ ზუსტად იგივე ინტერესი განაპირობებს იმას, რომ ბატონი ვაშაძე ან ბატონი ზურა გირჩი ჯაფარიძე, რომელიც დღეს გაერთიანდნენ სხვა შორის თუ მცდელობა აქვთ გაერთიანებისა, ცდილობენ რომ ამას ხელი შეუშალონ. გახსოვთ ხო ეს ბატონი ვაშაძე კი იძახის, რომ მე კონსტრუქციულად მინდა 12 პუნქტის შესრულებას ხელი შეუწყო და უერთიანდება იმ პოლიტიკურ ძალას, რომელიც გახსოვთ ხო ცხელი შემოდგომით იმუქრებოდა და არამც თუ იმუქრებოდა საბოტაჟზე და იმას გახსნილად საუბრობდა. Да, გაერთიანებაზეც მინდა, რაღაც გამოიყურებოდა, მაგრამ ფაქტია, რომ ეს იდეური ერთობა ზუსტად აი ამ არსებულ კონტექსში, როცა მიმდინარეობს აი ამ რეკომენდაციების შესრულებაზე მუშაობა და პარალელურად გვესმის ოპოზიციის მხრიდან მოწოდებები გაერთიანებაზე, პრაიმერისზე და ამას გარდა პარლამენტიდან გამოსვლის მოწოდებაც მოვისმინეთ ოპოზიციის მისამართით ყოფილი პრეზიდენტისგან. მართალია ამ ამ
მხარდაჭერა ვერც რადიკალურ განწყობით ცნობილ ოპოზიციურ ჯგუფებში დაიმსახურა, მაგრამ როგორ შეაფასებდით თქვენ ამ ძვრებს, რა ძვრები და რა მოძრაობებია ოპოზიციურ ფლანგზე? Ახლა პარლამენტიდან გასვლის მოწოდება ანთონას ნებისმიერი დესტრუქციული დღის წესრიგის შეთავაზება ქართული საზოგადოებისთვის არის რა თქმა უნდა უზარმაზარი შეცდომა. Ამაზე როდესაც ვაპარაკობთ რომ ეს ხალხი დესტრუქციულად იქცევა, რეალურად ცდილობენ რომ ეს შენიღბონ რაღაცნაირად და ისე გამოიყვანონ თითქოს არ არიან დესტრუქციულები. Სხვაგვარად უბრალოდ წარმოუდგენელი, იმიტომ რომ ხვდებიან ძალიან კარგად რომ ეს არ არის პროდუქტი რომელიც იოლად გაყიდვადი აღმოჩნდება. Საზოგადოება ამას ვერ მიიღებს ვერც ერთ შემთხვევაში რომ დესტრუქციული დღის წესრიგი დღეს საქართველოს რა თქმა უნდა არ სჭირდება. Ეს დაახლოებით გავს იმ საკითხს, რომ გულით მოწადინებულები იყვნენ, რომ საქართველოში ომის გაჩაღებისთვის ხელი შეეწყონ, შეეწყოთ, მაგრამ ამაზე ღიად ვერ საუბრობენ და მხოლოდ აქა-იქ გაბნეული რაღაცა ცალკეული გამონათქვამები ხანდახან ააშკარავებდა მათ რეალურ ზრახვებს. Აი დაახლოებით იგივე მდგომარეობა ამ 12 პუნქტის შესრულებასთან მიმართებაში მათ გულწრფელობის საკითხს როდესაც ვეხებით. Ამიტომ ასეთი ტიპის მოწოდებები, როგორიც არის მათ შორის გაერთიანებები, პარლამენტიდან გასვლები და ასე შემდეგ, სამწუხაროდ ამას ისახავს რეალურად მიზნად. Რაც შეეხება, ოღონდ ერთ სიფრთხეში ვერ განვიხილავ რა თქმა უნდა განცხადებას პარლამენტიდან გასვლის შესახებ და რომელიმე პოლიტიკური ჯგუფების გაერთიანებასთან დაკავშირებით. პარლამენტიდან გასვლა საერთოდ აბსურდული მგონი, იმიტომ როგორ შეიძლება პარლამენტიდან გასულაში ხედავდეს დემოკრატიული სახელმწიფოს განვითარებას რაღაცა ფორმით, ვინმე ამ სახელმწიფოს ჩემი აზრით ეს წარმოუდგენელი ამბავი. Ამიტომ რა თქმა უნდა რომ ოპოზიციას აქვს თავის წილი პასუხისმგებლობა რომ დისკუსიაში მონაწილეობა მიიღოს და არც ერთ შემთხვევაში არ შეიძლება ოპოზიცია გაიბუტოს და თქვას რომ ის საკუთარ მონაწილეობაზე უარს ამბობს მარტო იმიტომ რომ მას გადაწყვეტილების მიღების უფლება არ მისცა ამ ომრჩეველმა, ანუ უმრავლესობაში ის არ იმყოფება. Შეიძლება რომ დემოკრატიაში ვისაუბროთ იმაზე რომ უმცირესობას ქონდეს უფლება უარი თქვას მონაწილეობაზე მარტო იმიტომ რომ მას გადაწყვეტილების მიღების უფლება არ ეკუთვნის, ანუ არ არის უმრავლესობაში. Ეს აბსურდია. ძალიან დიდი მადლობა ბატონ მიხელ. მიხელ სარჯველაძე ქართული ოცნების წევრი იყო ქრონიკის